რაღაც ამ ჩვენი გვარის წარმოშობით და ну ყოველ შემთხვევაში ბატონი ვახტანგი ჯავაშვილი ცნობილი პიროვნება იყო და დაინტერესებულიც იყო ამ საკითხებით. მე მისგან მახსოვს რომ მას ჰქონდა თავისი ვერსია იმ გენეალოგიისა, აი რომელიც ხა თქვენ გაქვს წარმოდგენილი აქ. Maram, ayrımdantas mevsi literatüriden, amskarobidan, ujerki de omis cini ko es etnografe bismiyor gama ko ne bulurum. Titkos da es guari una modi odde, supro sakutari sahelli jaodan. Bunlis am segi ko tuşuri sahelli. Erteti segi kasis tuşuri sahelli. Snobili kartol investiyeri, asati Sergi Makalatia, masaks nashromi romasas kuya tuşeti, gamutsemulia omamde, ozat sametsels. Da ikts from segi tushedze rom bars mugdeli natlavda es rakton gakristianebis chemnek dasakhels akvelda saeklesio kalendris mikhedvit magram amastanave dgresats atareben zvel tushur sakhelebsats mamakasis sakhelebia da chamotlulia abalo jarji janto janga jao აი მათ შორის ესე იგი ჯაოც არის ნახსენები როგორც მამაკაცის სახელი და ეს ვერსია იმის თაობაზე რომ ესე იგი გვარი შეიძლება წარმოშობილი იყოს აი სწორედ საკუთარი სახელიდან ჯაო ჯაოშულები წარმოშობაზე იძახიან რომ ამეზოდან დაიწყო იყო ვარდენის мама იყო ერმინე და მისი мама იყო ლომკას უძახიან რომელიც იყო მთელი ჯაოშულების როიტყვია წინაპარი ესე უძახი აი ამეზოდან იყო რომელიც ამ სოფელში დასახლდა? დასახლდა და აქ იყო. და აქეთ განსახლების მიზეზი ხო არის რაიმე? მიზეზი ხლა ზღაპრად იძახიან, რო? ხო, რას იძახიან? ვიღაცაო, სადღაცო ბატონი მოკლეს რო იძახიან, მაგრამ ოსეთში არ ყოფილა, ჩვენი წარმოულობა, ჩვენი ჯავშილების იყო. მესხე ჯავახეთიდან, ჩვენი წარმოულობა ჯავშილების გვარი მოდის იქიდან. სამოვიდა ის ვიღაც იყო ჯავშვილის წინაპარი და აი გაირგა ის ნახა, ეს იყო დაუსახლებელი ადგილი. სურაჭასმოშო. აქ სოფელიც არის ყალბი. არაფერი არ ყოფილა, როცა ისინ დასახლებულან და მე გაშენდა სოფელი. ეს იყო ალბათ სადღაც მე 17 მე-18 საუკუნეში. ეს ვახტანგ ჯავაშვილის აქ თავის იმაში აღწერილი. აი ესე იყო თუ არ ვწდები. ჩვენი გვარის ფულზე ძალიან საფუძვლიანი, საინტერესო ისტორია აქვს, მაგას წინამძღვარი აქვს. ჩაკარგული ეს ძალიან დიდი ხნის წინანდელთან დაკავშირებულია საქართველოს, კერძო სამცხეს, ჯავახეთის მიმართულებასთან და ქართველების სავაჭრო ურთიერთობასთან ბიზანტიონთან და რომთან. კერძოდ რა გადიოდა საქართველოსთან მაგდროს, რა იყო სტრატეგიული მასალა? იყო სტრატეგიული მასალა წვერი, ეს ცნობილი ამბავია. სტრატეგიული მასალა თაფლი საქართველოსთან დიდი რაოდენობით და რაც არ უნდა საოცარი იყოს ღორის ჯაგარი. ჯაგარი რომელიც წირდებოდა სამხედრო საქმეს. სოციალური სტაფლიც სამხედრო საქმეში გამოიყენებოდა ჯარისკაცებისათვის, რომლებიც გადაადგილდებოდნენ ძალიან ესეთი ჰავით ძალიან ნესტიან და ცუდ ადგილებში. ისინი ხმარობდნენ ამ ქართულ თაფს და ჯამთელობას ინარჩუნებდნენ, არ ავადდებოდნენ ჯარისკაცები, ამიტომ ქართულ თაფზე მოთხოვნა დიდი იყო. უფრო დიდი იყო მოთხოვნა კიდერაზე, ჯაგარზე. რამე თუ ჯაგრისგან კეთებოდა ფარები, შვილდები, ისრების მიმართული ესე იგი მიმართველები. ის ხალხი რომელიც ამას აწოდებდა და დიდი რაოდენობით აწოდებდა შოთაშორის ბიზანტიონს, ადრე ალბათ რომსაც დაკავებული იყვნენ ამ საქმით და მას ჯაოს შვილები, ჯაოსგან ჯაო, რამე თუ ჯაგარია, ჯაოს შვილები თიყვენ ცნობილ. სულ არ არის ასე რომ ვთქვათ გამორიცხული ის ფაქტით, რომ ეს გვარი ძალიან ახლოს დაახლოებული იყო ჯაყელებთან, უმაღლესი რანგის ესე იგი თავადებთან და ჯავახიშვილებთან. რამე თუ ძირი მათი მაინც ჯა.
აი ამ ვარიანტში ისინი ახლოს იყვნენ. რა მოხდა შემდგომ შუა საუკუნეებში, ღმერთმაიც რატომ მოხდა ეს გვარი, ამ გვარის რამოდენიმე წარმომადგენელი იმერეთში და დაახლოებით ისეთავი ადგილზე, ტერიტორიული ადგილებზე, რაც არის სწორედ ესე იგი მესხეთის და ჯავახეთის სამხრეთ საქართველოს. და წყობა ნიადაგის სოფლებში, აი ესეთი განლაგება ნიადაგის ეზოებში, ტერასების გამოყენება, სწორედ გადმოტანილი არის ჯავოშვილებისგან იმერეთში, აი ამ ძველი მისი ადგილებიდან. ეს ინფორმაცია თქვენ რის საფუძველზე მოიპოვეთ? მამასთან საუბრის დროს, მამას კიდევ ესე იგი თავის მეგობრებთან საუბრის დროს, როდესაც ესე იგი საუბრობდნენ ეს ვინ იყო და იყვნენ და რას წარმოადგენდნენ ჩვენ. ჯავოშვილებზე რა ვიცი, ჩვენ ეს წარმოშობა გვარის რა ვერსია გვარი? ჯაზვიდან არის წარმოქმნილი. მე მგონი ნიშნავს ნიგოს. კაკალთანა და კაკალთანა. ახლა გვარიშვილთა საერთო ნიშანთვისებათა შესახებაც ვთქვათ. ფიზიკურად ჯავოშვილების უმეტესი ნაწილი ჩემი დაკვირვებით ღია ფერის კანითა და მოცისფრო თვალებით გამოირჩევა. ვფიქრობ, ჩვენი ჯიშის ეს მახასიათებელი დიდი წინაპრის გენიდან მოგვდგამს. თუმცა ჩემი ჩათვლით მრავლად არიან მუქი ფერის, ასე ვთქვათ, შავგვრემანი ჯავოშვილებიც. თუ იმ გარემოებასაც გავითვალისწინებთ, რომ მეცნიერები არ გამორიცხავენ გვარის ლაზურ წარმოშობას, რადგან როგორც სპეციალისტები ამბობენ, ლაზები სწორედ ასეთი გარეგნობისანი იყვნენო, ეს არც თუ უმნიშვნელო დასტური იქნება ამ მოსაზრების გასამყარებლად. დიახ, ჯავოშვილები არიან მშვენიერი პირისაღისა და კარგი აღნაგობის საშუალოზე მაღლები. მამაკაცები ათლეტურები, სპორტულები, ქალბატონები არაჩვეულებრივად მომხიბლავები. სიძეებად მეტად წარმოსადეგ და განათლებულ პიროვნებებს ირჩევენ. რძლები კი სიმპათიურნი, სტუმართმოყვარე, ნათესავთმოყვარე და ოჯახის ერთგულნი. საერთოდ ყველა ესენი ენამოსტრებულნი და იუმორის მოყვარულნი. საერთო როგორი ხასიათის არიან ჯავოშვილის კაცები? ამაყები, ამაყები. მოკლამათა სიამაყე. ქალებიც ამაყები არიან. ეს სიამაყე დადებით შეეწერება თუ არა? დადებით, რა თქმა უნდა. ყოველთვის ვცდილობდი, რომ ჩემი შვილები ამაყები ყოფილიყო. დიუტები ყო არა ვარ ცოტა. ცოტა კი. სულ ვერ მოუღეთ ხე სამაგეკად მაგები არიან და მაზლები. პრინციპულები არიან. ჩვენ იმრებიდან გამომდინარე. თო იტყვიან მაგათა ჩემი ასი არის. შო, შო რა. თავი საქმე იციან და პრობლემი ყველას. ცოლებს უჯერებენ. ლებს არა. არა. ესა ჩემო. მაგერ ხოღერა არეულად ლაპარაკობენ ახლა. ჯავოშულებს დაძღავენ სა. თან შეულას თან გვერდში დაწოლაულეს, თან ლაძღავს, აგრე სად არის? ჯავოშულის ქალები, ჩვენს გამო უყვანეს, მაგრამ ამ უბედურება შეიძლება. ძუნგლები არიან ჯავოშულები. არა, რატო ძუნგლები ჯავოშულები გაზო რა. რატო გვაყენეთ მაგ ესეთ შეურაცხყოფას? არა, რაც მაგრები ვართ ჩვენ ვართ რა. შესანიშნავი საპატარძლები არ იქნებ გათხოვნო და ადგეს. არა, მაგიდა რატო მაგედებ შო მე ჯავოშულები? ჩვენ ძლები რომ ვართ ხო? ეს ერთზე ესენი არიან ნადური ჯავოშვილები იქ. მე მოყვანილები. ხეზე დავდგები აქ არა რომ არ ჯავოშვილები თქვენან აშენებს და თქვენ ხართ გადასაღები, აბარა. სპეციალური სატრიგძელო მაგრამ მაგიდაზე საერთოდ უკვირდები თუ ძლები სატრიგძელო არ თქვენ რა გული მწდება, იცი? თქვენ რა გაბუმე ხომ ჯერ მახვალ ოჯახი მაინც ერთად ხალის არის და ამიტომ ძლები სატრიგძელო აუცილებლად უნდა ითქვას ხო? მე და მანა დავხორცელდით 1969 წლის იანვარში. 94 წელს შეგვისრულდა ქორწილის 25 წლისთავი.
გადავწყვიტე რომ რითი აღნიშნოთ გავიკეთებ ორდენს მეთქვია. მაშინ ეს რუსულის ინერცია საკმაოდ დიდი იყო ჯერ კიდევ ორდენები ყველაფერი რუსულად იწერებოდა და გავიკეთე ესეთი ორდენი. ნუ როგორც რაღაც ძველი ორდენს რაღაცა მუყაობიობი შევღებე წარწერები გავუკეთე და დავარქი ორდენ საწირპენიად ვაგო. ეს გავიკეთე ჩემთვის ესეთი. მერე სიმართლეგითაც შემწო რომ ხა მარტო მე გავიკეთო მეთქი ის რა ქვია მაანა ცოდოა მაგრამ რა თქმა უნდა ორდენს არ გავუკეთებდი ამას და გავუკეთე მედალი. ამასაც გავუკეთე რაღაც აკაც ვიპოვე რაღაცა ძველი ისეთი სამკედენიშის დაჭერი ამასაც გამოუჭერი ესე მუყაოსაგან და დაუწერე ზედ მედალს და დობლეს ნიტრო იწერპენია. ესე იგი მოწმინდა ამასაც დაუფასე. მაშასე. ნაწილობრივ გავარკვიეთ თუ როგორები ვართ ჩვენ ჯაოშვილები. ახლა მოგახსენებთ თუ სად სახლობენ ეს ღვთისდალოცვილი გვარიშვილები საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. მოდით ჯერ მსოფლიოს ირგვლივი მოგზაუროთ. წარსულში და დღესაც თურმე სად არ დადგმულა ჯაოშვილის გვარიშვილთა ფეხი. ჩემი ინფორმაციით მხოლოდ ავსტრალია, ანტარქტიდა დაგვრჩა დაულაშქრავი. მაშასე, დავიწყოთ. როგორც გავარკვიე, დიდი სამამულო ომის დროს ერთ-ერთი ჯაოშვილი ჰოლანდიაში, კერძოდ ცნობილ კუნძულ ტექსელზე იმყოფებოდა და მშვიდობით დაბრუნდა ნიგოზეთში. დღესდღეობით ისრაელში საქართველოს საელჩოს თანამშრომელია დიდი ვახტანგ ჯაოშვილის შვილიშვილი ვახუშტი ჯაოშვილი, ხოლო უკრაინაში საქართველოს საელჩოში მუშაობს ეკატერინე ალექსანდრესასული ჯაოშვილი. საშუალო სკოლის დასრულების შემდეგ დიდ რუსეთს მიაშურა გიორგი ჟანიძე ჯაოშვილმა. იგი დღეს მოსკოვში ცნობილი საავტომობილო კომპანიების რენოსა და ვოლვოს კომერციული სამსახურის თანამშრომელია. მოსკოვში ასევე ცხოვრობენ ზესტაფონელი გოჩა ნოდარიძე ჯაოშვილი, ქუთაისელი გია ნოდარიძე ჯაოშვილი, თბილისელი კახარუდიკოზე ჯაოშვილი. გერმანიაში საარბრიკეში ცხოვრობს და მოღვაწეობს ზვიად დიმიტრიძე ჯაოშვილი. იგი პანტომიმის დასის წევრია. არც საფრანგეთის დედაქალაქი უჩივის ჯაოშვილების ნაკლებობას. პარიზში თავიანთი ოჯახები ცხოვრობენ და მუშაობენ დები, ნანა და დოდო ჯაოშვილები, რომლებიც პროფესიით ფიზიკოსები არიან. სხვათა შორის ფიზიკოსების ნაკლებობას ნამდვილად არ ვუჩივით გვარში. სანქტ-პეტერბურგში მოღვაწეობს კიდევ ერთი ფიზიკოსი, ქუთაისელი გოჩა ტურიკოზძე ჯაოშვილი. ასევე ამ ქალაქში მოღვაწეობს მალხას კარლოსძე ჯაოშვილი. და კიდევ ერთი ჯაოშვილი მოღვაწეობს სანქტ-პეტერბურგში. ეს გახლავთ დავით ზურიკოსძე ჯაოშვილი. დაბოლოს ამერიკის შეერთებული შტატები. აქ კი ნამდვილად არ განვიცდით ჯაოშვილების ნაკლებობას. ნიუ-იორკში ოჯახით სახლობს, საქმიანობს და ამერიკელ ჯაოშვილებს გვიმრავლებს ქუთაისელი კახა ტურიკოსძე ჯაოშვილი. ფლორიდის შტატში, კერძოდ მაიამიში ცხოვრობს და მოღვაწეობს ეკა ომარისასული ჯაოშვილი. ეკა პროფესიით გინეკოლოგია და ძალიან დიდი ავტორიტეტით სარგებლობს ადგილობრივ მოსახლეობაში. და კიდევ ერთი ლამაზი ოჯახი ცხოვრობს შეერთებულ შტატებში. ამ ოჯახის უფროსია ჰამლეტ ჯაოშვილის უფროსი შვილიშვილი უჩა. სულ ახლა ხანს მას ქალიშვილი მარიამი შეეძინა და თავისთავად კიდევ ერთი ქართველი მოქალაქე შეემატა ამერიკას ჯაოშვილის გვარით. ადრე თუ გვიან ყველა ესენი თავიანთ ბუდეებს დაუბრუნდებიან, ანუ საქართველოს იმ ქალაქებს, სადაც მათი დიდი ოჯახის წევრები სახლობენ. ახლა კი საქართველოს გეოგრაფიულ რუკას დაუბრუნდეთ. ყველაზე დასავლეთით, სამტრედიის რაიონში, სოფელ ვაზისუფანშია დაფიქსირებული ჯაოშვილების ოჯახი. შემდეგ მოდის წყალტუბო, სადაც სახლობს ბიძაჩემი, თენგიზ ანდროსძე ჯაოშვილი. იქვეა სოფელი ბანოჯა. ქალაქი ქუთაისი, ტყიბული, ზესტაფონი, სოფელი სვირი, სოფელი ზედა საზანო, სოფელი წევა, სურამი, ახალციხე, სოფელი ურაველი, თელავი, ცხეთა, თბილისი და რა თქმა უნდა ჭიათურა და სოფელი ნიგოზეთი. დიახ, ნიგოზეთი, ჯაოშვილთა გვარის ადგილი ფუძე. ჩვენს წინაპარს არჩევანი სწორედ აქ, ამ მაღალმთიან ქედზე გაუკეთებია. სოფელი ჭიათურის რაიონს ეკუთვნის და ჭიათურის ეგრეთ წოდებულ პლატოზე მდინარე საძალისხევის მარცხენა ნაპირზე მდებარეობს და ზღვის დონიდან 700 მეტრზეა განლაგებული.
რაიონული ცენტრიდან 16 კილომეტრია. წლების მანძილზე აქ გაერთიანება ჭიათურ მანგანუბის მერძევეობა მებოსტნეობის საბჭოთა მეურნეობა არსებობდა და მოსახლეობაც სწორედ ამ საქმით გახლდათ დაკავებული. სოფლის ღირსშესანიშნავი ძეგლია მე-19 საუკუნეების ეკლესია, რომელიც ქაშუეთის წმინდა გიორგის სახელზე აუგიათ. სოფელში ფუნქციონირებს საშუალო სკოლა, საბავშვო ბაღი, ბიბლიოთეკა, კულტურის სახლი, საავადმყოფო, აფთიაქი, კავშირგაბმულობის განყოფილება. სოფლის ტერიტორიაზეა ნიგოზეთის მღვიმე. ძირითადი გვარებია: ბარათაშვილი, წერეთელი, ლაბაძე, ჯაოშვილი. სოფლის ცენტრში მდებარე დიდ სამამულო ომში დაღუპულთა მემორიალი გვაუწყებს, რომ ჯაოშვილების გვარიდან 14 ვაჟკაცი არ დაბრუნებია ნიგოზეთს. ბედნიერი შემთხვევის გამო ომს გადაურჩა ჩვენი გვარის უთვალსაჩინო ესი წარმომადგენელი, გეოგრაფიულ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, საქართველოს გეოგრაფიული საზოგადოების პრეზიდენტი, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის წევრ-კორესპონდენტი, დედამიწის შემსწავლელი მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოს მდივნის მოადგილე ვახტანგ შალვაძე ჯაოშვილი. ეს პატარა რუსულ-გერმანული ლექსიკონი მამაჩემს ედო ჯიბეში ფრონტზე როცა იყო. და ამ ლექსიკონში არის მოხვედრილი ყუმბარის ნატეხი, აი ხლა ამოვიღებ და გაჩვენებთ ამას. აი ეს ყუმბარის და წიგნი არის თითქმის მთლიანად გაჭრილი ამ ყუმბარის ნატეხით. შემთხვევით არის გადარჩენილი. ლექსიკონმა გადაარჩინა. განუზომლად დიდია ბატონი ვახტანგ ჯაოშვილის ღვაწლი